Синоптикосები ქვეყნის მასშტაბით ამინდის მკვეთრ გაუარესებას პროგნოზირებენ რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის საავტომობილო გზების დეპარტამენტის ინფორმაციით თოვლისა და ლიპყინულის გამო რამდენიმე მიმართულებით უკვე მოძრაობის სპეციალური რეჟიმია დაწესებული. გადაადგილება ამ დროისთვის გართულებულია რამდენიმე საუღელტეხილო და საავტომობილო მონაკვეთზე. რა შეზღუდვები მოქმედებს გზებზე, ამას თამთა ასაინძე გვეტყვის. თამთა, გისმენთ. Თავისა და ლიპყინულის გამოგზის გარკვეულ მონაკვეთებზე შეზღუდვები მოქმედებს რამდენიმე მიმართულებით. აკრძალულია მისაბმელიანი, ნახევრად მისაბმელიანი და 30 ადგილზე მეტი ტევადობით ავტობუსების გადაადგილება. კონკრეტულად შეზღუდვები მოქმედებს ნაქერალას, უღელტეხილსა და ჩუმათელეთის ზესტაფონის გზის მონაკვეთებზე. იქ სადაც შეზღუდვებია დაწესებული საავტომობილო გზების დეპარტამენტის რამდენიმე ტექნიკა მობილიზებული და გზის გაწმენდითი სამუშაოები ინტენსიურ რეჟიმში მიმდინარეობს. Сейчас готовы к данным.